ხოლმე ტელეფერი გადაწყვეტილება არ არის მიღებული. ჩვენ მუშაობთ, ინტენსიურად და მე მგონია რომ წლის ბოლოსთვის დაიდება ახალი სეგმენტ განვითარების სტრატეგიული გეგმა და ალბათ აისახება კიდეც 21 წლის ბიუჯეტში თუ არის ამის საჭირო. დაფინანსების წყარო რა შეიძლება იყოს? აი მაგას გეუბნებით. როცა დაიდება გეგმა, მე რა მომწოს რამ შეიძლება. მაინც საითკენ იხრებით ფინანსთა სამინისტრო? ხო, რა. როცა იქნება სტრატეგია, გაიგებთ ყველაფერს.